Dgesi ori chali kakali kolam rato onda chamo me umrelo. Chweni twinis twis, chweni kanis twis, da chweni gulis twis. Am sami ragasis twis, sa saulia, es arari marto mogonuli. Metsni rebma chatari kuleveva, ekla jemtuale sina ekla, ormos da shuidia damianzia chatare buli me umrelo kuleveva. Sami jgubat gako pilet, pirveli jgubis adamians. Achamit tueshi litra, erti litra, jaitunis jeti, meure jugupis adamians, achamit dgeshi otsda ati grami marto, kakali, mesame jugupis adamian dasuet, dabali tschimiani dieta, egrecho debuli, argausuk de aravcham tschimi, eseki, Koleva Ramoitanat, Bolos, Pirveli Jugupi, Visatsak, Vins Chama, Jaitunis Jeti, Magisi, Guli, Ikojam Teli, Upro, Vidre Manamde, Erti Litra Tueshi, Jaitunis Jeti, Achamet, Da Upro Kargi Funcivigak, Da Gulis, Da Es Adamiane Biko, Da Hlobit, Samotsidan, Samos Da Huti Salamde. Ozda ati grami kakali vins chamda dgeshi im adamianis tuinis punktsia samotsi tslis asakshi uprogan jobda anu upro kargat mushobda tvini vidre manamde mesame vins egre chodebuli dabali tskhimiani dieta ze iko mekobrebu magas khonda memory loss anu ras berdeba adamiani es Davids kadeboda, nu twini birdeboda. Eseki marto oots da ati grami dgeshi kakalma gaum jobes da ro samotsis lisa damiani twini uprozilieri gakhta vidre justatigi vedamiani sakhalgas dovashi ariko. Gulis funkciebi kargat gaketa imitor omega 3 shevit, omega 3 shedis megobrebo anu. Senareuli omega sami, jogya damiani igives teuzit, magram omega sami, upro potentiulat shedis ak, vershia darit adamiani magas teuzit da, kakalis jogya damiani teuzi vermi igives, kakalis sheujliat, tormetit vechamo, yapitsari and wotsios da hutilari kilo, koveldege, oritsali, rochamo, tsudi cholesterini, roari magla, esquevit modis, Da kargi kolesterini midis magla. Marto oritsali kakali dgeshi. Ak shedis megobrebo alpalinilenik mjava. Romelits nebis meri adgilje adamian shignit anthebi processi ro ganvithardeba. Rotsam imateba asaki adamiani. Nu anthebis processi theli tseli koveldge sheidleba gaimarto adamians organizmti. Achereps es niptiereba anthebis process. Anthebis processi megobrebo rotsa ikneba dabali gulshi anthebis processi cholesterini imateba an gulis davadebebi nebismeri adgilje anthebis processi unda iko khwevit inflammatory anti inflammatory roejakin egari megobrebo anti inflammatory anu anthebis sajinamdgo qolaze kargi sachualeba romeli chven chveni samjari uloshi unda khonde kovel akhari megobrebo Arginini da folleti. Arginini igive aris megobrebo romelits chveni sisilda zarguevshi umateps nitric oxide. Nitric oxide rutsa magali ikneba. Egeti adamianis tvis qoveltvis sauketesoa visas achukebs magali tsnevebi. Nitric oxidis kmaqopili rutsa aris chveni sisilshi katsebshi katsori problemebis tvisats kargia. Tsnevis problemebis tvis Kargia. Marto ori tsali kakali. Magram rogorunda chamo. Es bolos getkui megobrebo. Barem manamde kide getkui. Ratua kide kargi chveni. Adamiani rotsa tskhimi chams kargi tskhimi meti. Im adamiani skani koveltvis kargia. Kolegeni roejakian roikideba. Kapsulebis formashi. Chame nushi kakali. Igive kolegenia megobrebo. Kolegeni aris proteini romelits chveni organizma titonunda gaketo.
კაფსულებით ვერ გააკეთებ ბუნებრივი საშუალება კაკალი მეგობრებო კოლეგენი არ დაგჭირდება ელასტიური იქნება კანი იმიტომ ცხიმია კარ ოგონე ერთი პრობლემაა მეგობრებო აქ შედის ფაიტეტი როცა ჩამს ადამიანი ზოგი ზოგი ადამიანს აქვს შებირელობა ზოგი ადამიანი ვერ იტანს ანუ კაკლის ჭამა ყოველთვის ჯერ ერთი ბუნებით ცხელია მეგობრებო კაკალი ბუნებით ცხელი ფაიტეტი რო შედის მაგის გამო შებირელობა შეიძლება ბევრი ადამიანს ქონდე რო ეს შებირელობა რო არ ქონდე მაგისთვის უნდა ჭამო ღამე ღამე უნდა დატო წყალში მე ყოველთვის რატო გეუბნებით რო წყალში უნდა დატო ნებისმიერი თხილეული ნუში კაკალი ეს ყველაფერი ანტინუტრიენტებით შედის აქ კარგია მაგრამ ცუდი რამეც შედის ღამე რო დატო წყალში ეს თელი ღამე 8 საათი 10 საათი ეს პროცედურა ქვევით მიდის ეს ანტინუტრიენტები იმატება ნუტრიენტები უფრო მეტი და ორგანიზმი მაგის ჭამის მერე უფრო მეტად იღებს მაგისი ნაჭამი მინერალები მეგობრებო ორი ცალი კაკალი დააგლობით რამდენი გრამი გამოა არ ამეწონია მაგრამ თქვენ შეგიძლია მინიმუმ ორი კაკალი მაქსიმუმ ნუ ხელის ჯომით ყოველთვის შეიძლება იქიდან 3-დან 4 კაკალამდე მაქსიმუმ 4 კაკალი მინიმუმ ორი კაკალი დღეში ღამე დატოვე წყალში დილით ცოტა დიდი გახდება ეს გამოაცალე ეს კანი და მიითვი უძმოზე იქნება ყველაზე კარგი დილით შეიძლება 12-ზე ჩამს თქვენ პირველი საწმელი შეიძლება 11-ზე პირველი საწმელთან ერთად რომ ორგანიზმმა მიიღოთ ყველაზე კარგად კაკალი კარგად იქავი ჩამთელეთ იქავი